ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს: საქართველოს ძიუდოისტთა ეროვნული გუნდის მთავარი მწვრთნელი, ოლიმპიური ჩემპიონი ირაკლი ცირაკიძე და დღეს ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარია ლაშა შავდათუაშვილი, ოლიმპიური თამაშების გამარჯვებული. შემოგვერთით 240-91-92, 240-91-92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1.gz-ზე ჩიზეველით. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილის სპორტი 8:05-ზე და 9:05-ზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19:00-15:00-ზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22:00-20:00-ზე. შაბათ-კვირას 22:00-ზე. სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა იმ ტრიუმფისთვის, რომელიც თითოეულმა თქვენგანმა სანქტ-პეტერბურგში დააფიქსირა. ეს იყო ნამდვილად წარმოუდგენელი ერთი დღის განმავლობაში სამჯერ აჟღერებული საქართველოს ჰიმნი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ლაშას ვერცხლის მედალი, ავთოს ბრინჯაოს მედალი. მოდით, ნუ ირაკლი, თავდაპირველად თქვენ შეაფასეთ ჩვენი ბიჭების გამოსვლა და რამდენად ელოდით აი ორი დღის განმავლობაში სანქტ პეტერბურგის დაბყრობას, თუ შეიძლება ასე ითქვას. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა ბიჭებს ესეთი თავდადებული გარჯისათვის. რაც შეეხება ჩვენს გამოსვლას, აი იმ პოტენციალიდან გამომდინარე, რა რესურსიც ქართულებს გვაქვს და როგორი გუნდითაც გამოიღებდით მონაწილეობას, რა თქმა უნდა უმაღლესი სინჯის მედლებზე შეგვეძლო ყველა წანაში გვებრძოლა, რაც ასე თუ ისე გამოგვივიდა კიდევაც. და მე ვფიქრობ, რომ ნიჭიერება ამ ბიჭებს ნამდვილად არ აკლიათ, რაც უკვე არაერთხელ დაამტკიცეს და შრომით კიდევ უფრო გაასმაგებულად შრომობენ და რაც განსაკუთრებით კიდევ ვიტყოდი ლაშაზე, იგივე ვაჟიკოზე, რა ვიცი, ბევრი ისეთი სპორტსმენია, რომელიც მართლაც თავს არ ზოგავს, გადადებული აქვს ყველაფერი იმისთვის, რომ თავიანთი სპორტული შედეგები გაუმჯობესონ და გაახარონ ქართული გულშემატკივარი. და მოდით ლაშა, თქვენ ბრძანეთ ბოლო შეჯიბრია, რამდენად რთულია, როდესაც წლის ბოლოს უკვე ახალი სამზადისი გაქვს, რომ როგორი უნდა იყოს თქვენთვის 2018, აი გამოსვლა ბოლო ტურნირზე. მოგესალმებით. რაც შეეხება ბოლო შეჯიბს, ძირითადად მთელი წელი ემზადები უფრო ოფიციალური შეჯიბრებისთვის. ეს არის ევროპის ჩემპიონატი და მსოფლიოს ჩემპიონატი. თავარი მიმართულება არის მსოფლიო ჩემპიონატისთვის. მზადება მართლაც ყველა ნაკრებში მეც და ყველა სპორტსმენი, რომელიც იღებდა ამ შეჯიბრებაზე მონაწილეობას, დავდადებით შრომობდა ამისთვის, რომ გაეხარებინა ის გულშემატკივარი, რომელიც ელოდება ჩვენს გამოსვლებს. ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, ძალიან ბევრ ამას ვიგებთ, რომ მივახციოთ წარმატებას. რაც შეეხება ამ შეჯიბრს, მსოფლიო ჩემპიონატის წინ ჰქონდათ თუ პრობლემა, ვიტკინე ფეხი 20 დღით ადრე, დაახლოებით 20 დღე იყო გასული, როდესაც მომიწია შეჯიბრზე გამოსვლა. ფიქრობ, რომ არ მომხდარიყო ეს ფაქტი, შეიძლება უკეთესად წარმართულიყო ის დღე, როდესაც ვიღებდი მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატზე, მაგრამ ეს არ არის დასასრული ჩემი კარიერის. სპორტი გრძელდება, არ შრომობ მხოლოდ ერთი ჩემპიონატისთვის, წინ არის კიდევ მრავალი გამოსვლა ჩვენი. მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ არ შევიწყვიტეთ ვარჯიში, რეაბილიტაციას გავდიოდი. რვავიღოთ კონკრეტულად ამ შეჯიბრისთვის, არ მომზადებულოთ
ისე განსაკუთრებულად, მაგრამ არც რამე დაგვიკვლია, ჩვეულებრივ რითმში ემზადებოდით. მთავარი ფიქრი მაინც შემართება, როგორც სულ სპორტსმენს და როგორი გულით უნდა რომ მიაღწიოს წარმატებას, ეს გუნდში იგრძნობოდა, მანამ შეჯიბრი დაიწყებოდა. ფიქრობ, რომ წარმატებით გამოვედით, მასტერზე როდესაც არის 16 სპორტსმენი, რეიტინგის პირველი 16 სპორტსმენი ღებულობს მონაწილეობას. ძალიან რთულია ესეთი შედეგის გაკეთება, რაც ჩვენმა გუნდმა გააკეთა. ყველამ თავდადებით იბრძოლა შედეგისთვის, იმ წარმატებისთვის, რაც ბიჭებმა გააკეთეს. ასე ვთქვათ, სამი ჩემპიონი დიდ რაღაცას ნიშნავს. ვფიქრობ, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. რაც შეეხება ჩემს გამოსვლას ფინალში, უნდა საწყვეტია, როდესაც ფინალს აგებ, მინდა რომ მაინც როდესაც იქამდე მიხვედი, ჩვენი ქვეყნის ჰიმნი იყოს და ჩვენ დროშა აღიმართოს ყველაზე მაღლად. მაგრამ არა, უშავრა. თუმცა ეს იყო საკმაოდ დაძაბული ბრძოლა და ვერავინ იტყვის, რომ ეს ბრძოლა, ვთქვათ, ისე წააგეთ, რომ არ იყო, ვთქვათ, ბრძოლას რაც შეეხება, ბრძოლა და სურვილი არ დამეკარგავს. მაგრამ ვფიქრობ, როდესაც არის ორი თანაბარი სპორტსმენი იქ უკვე, რომელიც შეცდომა სუშოს, მე თუმცა ხო პატარა შეცდომა და შემდეგაც კი ბატონო. ხო, აი თითქოს ისე კარ ზუსტად აკადემიურად კარგად გძნობს ყველაფერს, ზუსტად იცის სად რა მოძრაობა უნდა გააკეთოს, როდის არ უნდა დაუშვას შეცდომა, თუმცა მაინც სპორტია და ისეთი სწრაფის ხარტი და ბევრ გონებრივად ჩართულობა ჭირდება, შეიძლება პატარა ერთი მოდუნების მომენტი გახდეს საბედისწერო, რაც ამ შემთხვევაში მოხდა, თორემ მთლიანად მთელი შეხვედრის წარმართვა, რა თქმა უნდა, ლაშას კარნახით შეიძლებოდა ყოფილიყო და იყო კიდევ. თუმცა ისეთი პატარა შეცდომა, რომელიც თვითონაც დაინახა და რომელი ხარვეზის აღმოფხვრაც შეიძლება, რა თქმა უნდა, და აღმოფხვრით მომავალში, მე ვფიქრობ, ეს იქნება კიდევ ერთი მიმავალი გზა იმ ჩემპიონობისკენ, რისი სულიც ლაშას ნამდვილად არ დახელეწიფება. და ეს ხომ არ იყო განპირობებული, ვთქვათ, იმ პაუზით, რომელიც სწორედ აი ამ ტრავმამ გამოიწვია და რაღაც აი ამ ჩავარდნილმა პერიოდმა ვადნაირა. ლაშას გამოსვლას რაც შეეხება, მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ნელა-ნელა ვარჯიში, რა თქმა უნდა, არ შეუწყვეტია მალევე განაგრძო, ოღონ ფეხის რეაბილიტაციის მისი მორჩენით, რომ კიდევ ტრავმა არ გამიზეზებულიყო, რათა მომდენო წელზე არ გადაგვსლოდა, და ოღონდ ვარჯიში და ფორმაც უნდა შეენარჩუნებინა და უყვარს კიდევაც თვითონ ყოველთვის გამუდმებით ტონოსში ყოფნა და არასდროს არ ადუნებს ორგანიზმს და ღვთისმსახურებით კიდევ შეუძლია და მოყვება ეს ჯანმრთელობაც. რისი დიდი წიმედიც გვაქვს, რომ ძალიან კიდევ დიდხანს იჭიდავს და ძალიან ბევრ რეკორდს დაამყარებს თავის სპორტულ კარიერაში. და თუმცა შეხვედრის შეჯიბრის დაწყება ცოტა უფრო ჩემთვის სხვანაირი იყო და უფრო გასახარელი იყო, იმიტომ რომ იგრძნობოდა, რომ ძალიან ძლიერად იყო, რწმენაც საკმაოდ კარგად ჰქონდა ჩამოყალიბებული, ფიზიკურადაც ძალიან კარგად გამოიყურებოდა. ბევრი ისეთი ტაქტიკური სვლა გააკეთა, რაც პროფესიონალ სპორტსმენს ჭირდება და რაც იმედს გვისახავს კიდევ, რომ აუცილებლად შეიძლება რომ გახდეს მსოფლიო ჩემპიონი, კიდევ გახდეს კიდევ ოლიმპიური ჩემპიონი და ამის დიდი პოტენციალი არის, რასაც ნახავს ქართული გულშემატკივრობა. აუცილებლად ნახავს, მე დარწმუნებული ვარ და ლაშა ბრძანა საკმაოდ ემოციურია, როდესაც ვთქვათ სამი ქართველი გამოდის ფინალში, მაგრამ საკმაოდ ემოციური იყო კადრები, რომელიც ჩანდა, როდესაც ლაშა ტრიბუნაზე თავისი მედლით გულშემატკივრობდა მის მეგობრებს. როგორც გულშემატკივარი, ისე ბიჭებიც ერთად ერთ გუნდად იყვნენ შეკრული, რაღაც სურვილი დიდად მოხდი, დიდი იგრძნობოდა, რომ უმაღლესი შედეგებისკენ მიგვეღწია. ამას დაემატა კიდევ ის ქართველი გულშემატკივარი, რომელიც მრავლად იყვნენ მოსული და მართლაც არ იგრძნობოდა, რომ ჩვენ უცხო ქვეყანაში ვიყავით და რაიმე გვაქვს ამ კუთხით, და მადლობა კიდევ იმ ადამიანებს, რა თქმა უნდა, მიციქიყვნენ. და ამათაც ბიჭებთანაც სულ იმაზე გვაქვს საუბარი, რომ ერთმანეთის დახმარებით ძალიან ბევრი შეუძლიათ, რომ გააკეთონ, და ისინი მთელი დღე იქ იყვნენ და არ მოშორებიან ბიჭებს ქვედიდან. და მოდით ზებედაზე ვთქვათ, ის დარჩა მხოლოდ და მხოლოდ მედლის გარეშე, რატომ?
დღეს უკვე ეს ამბიცია გვაქვს რომ დავსვათ კითხვა რატომ. დიახ, რა შეიძლება ზებედა რეხვიაშვილსაც, რომელსაც პოტენციალი მართლაც აქვს და ყოველად იქ ნამდვილად ვერ მოხდებოდა. უბრალოდ ის იყო პირველი შეხვედრა, სადაც შედარებით უწეს მანს გამოსვლა და უკეთესი იქნებოდა თუ შედარებით სუსტ მოწინააღმდეგეთან იქნებოდა დაწყებული, მაგრამ ესე ჩეჯიბზე, სადაც რეიტინგის პირველი 16 სპორტსმენი გამოდის, ძნელია ეგეთი სპორტსმენის ამორჩევა და იყო დაწყების მომენტი, სადაც მე ვფიქრობ გაფრთხილებები მიიღო ჩავლებებზე ისე მალმალე, რამაც ცოტა კიდევ სხვა რელსებზე გადააგო მისი ჭიდაობა, თორემ პოტენციალი რომ იმის რომ მედლის აღების და ჩემპიონობის ზებედას ნამდვილად აქვს, ეგ ბერჯელ ვინახავს და მე ვფიქრობ კიდევ ბერჯელ გვაჩვენებს ქართულ შემოდგომას. ლაშა, მოდით წლევანდელი წელი შეაფასეთ, იყო თქვათ პრობლემებიც, გამარჯვებებიც და მთლიანობაში როგორ აფასებთ წლევანდელ წელს. რა მოგცათ 2017 წელმა თქვენ ლაშა შავდათუაშვილს? წლევანდელ წელს რა შეეხება, ღმერთს მადლობა, როგორც იყო, მადლიერი ვარ ამ ყველაფრისთვის. წლევანდელმა წელმა ვფიქრობ არ მომცა ისეთი შედეგები, თუნდაც არ გამხდარო ევროპის ჩემპიონი, არ გამხდარო მსოფლიოს ჩემპიონი, ვერც ევროპის ჩემპიონატზე მედალი ავიღე, ვერც მსოფლიო ჩემპიონატზე მედალი ავიღე, მაგრამ ძალიან დიდი გამოცდილება მომატა ამ ყველაფერმა, უფრო მეტად გავძლიერდი. არ უნდა დანებდე, როდესაც გინდა გახდე მსოფლიოს ჩემპიონი, გახდე ევროპის ჩემპიონი, იცით რა არის მსოფლიოში ძალიან ბევრი სპორტსმენი და ბავშვი იწყებს ვარჯის, ემზადება იმ ერთი დღისთვის, არ ვარ მარტო მე და ისინი არ არიან ჩემს უკან, როგორც მე ემზადები, ისე ისინი ემზადებიან. უბრალოდ სპორტსმენმა რაც უნდა იცოდეს, ეს არის თავდაუზოგავი შრომა, შენ მზად უნდა იყო ამ ყველაფერში, ყველაფერი უნდა გაასემზადების პროცესში. მე ჩემი თავით მაყოფილი იმით ვარ, რომ მე არაფერი არ დამეკვლია რაც შეეხება შრომას. ყველანაირად ბოლომდე დავიხარჯე, ყველაფერი გავეცი იმისთვის, რომ წელს მიმეხტია წარმატებას, მაგრამ ყველაფერი ხვთვისნება. ფიქრობ, მთავარია ჯანმრთელობა, რაც მოხდა მსოფლიო ჩემპიონატის წინ. მაგრამ ამით არ მთავრდება, მომავალი წელი წინ გვაქვს. ფიქრობ, რომ უკეთესად იქნება, უფრო მეც მოვიდოდ კიდევ. მეც და გუნდის მთლიანად ისე ამზად წეღან აღნიშნეთ გულშემატკივრობაზე. მეორე დღეს, როდესაც გულშემატკივრობ სპორტმესა, მე მაგალითად, როდესაც გამოდის ქართველი, გამოდის ჩვენი, არ შემიძლია იგივე სიტუაციაში რო ვიყო მე, როდესაც ვჭიდავ, იმდენად ნერვიულობ, რომ არ შემიძლია ეგეთ ნერვიულობის დროს ვიჭიდავ. მე როდესაც ვჭიდავ, ისე ნერვიულობ და განცდა არ მაქვს. მაგრამ როდესაც ჭიდაობს რომელიმე ჩვენი გუნდის წევრი, აი სუსხონაირად ნერვიულობ. იგივე სიტუაციაში არ შემიძლია მე გამოვიდე და ვიჭიდავ. ეს ძალიან რთულია, მაგრამ ძალიან დიდი სიხარულეა, როდესაც ბიჭები იმარჯვებენ, აღწევენ წარმატებას. ეს გუნდისთვის უფრო მეტი სტიმულია, მეტი შემართება, მეტი დადებითი ემოცია და მუხტია გუნდში. ბატონმა ირაკლიმა აღნიშნა, თქვათ, ქომაკის ფაქტორი ნებისმიერ შეჯიბრზე, სადაც არ უნდა გამოხვიდე და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, სანქტ-პეტერბურგი, სამჯერ ზედიზედ დაშხერებული ქართული ჰიმნი, ეს უკვე მართლაც აი საოცარი მუხტი და ემოციაა. კი, ბიჭებმა არაფერი, ასე თქვათ, დაიტოვეს, ყველაფერი დატანზე დაიხარჯნენ და ბოლომდე გაასწეს. ეს ძალიან დიდი რაღაცაა, გაახარეს გულშემატკივარი, ეს ქართველები, რომლებიც იგზანდებოდნენ, იყვნენ მოსულები ჩვენს გამო, რათა ჩვენთვის, ასე თქვათ, გარედან იმ შეძახილებით გავემხნევებინეთ. მათ ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება, როდესაც ისმის ქართული ჰიმნი, ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა. ყველა გახარებული იყო ამ ფაქტით და ყველა ზეიმობდა.
Да, вот ну иракли, моди თქვენ შეფასეთ მთლიანად გუნდის გამოსვლა 2017 როგორი იყო? Моди ჯერ შეფასებაზე ბრძანეთ და შემდგომ უკვე. 2017 წელი იყო სასიამოვნო მოულოდნელობებით, მე ვიტყოდი, ანუ ახალი სახეების წარმოჩენაც იყო გულდასაწყვეტი ფაქტორებით. სადაც შეიძლებოდა რა თქმა უნდა უკეთ გამოსულიყავით ჩვენი გუნდის პოტენციალიდან გამომდინარე და იყო ის იმ ყველაფრის დანახვა კიდევ რა შეიძლება რომ გავაკეთოთ მომავალ წელს რათა უკეთეს შედეგს მივახციოთ რა თქმა უნდა. მე ვიტყოდი ბევრი შეგვიძლია უბრალოდ აი შეიძლება იყოს ერთი ოქროს медаლი ან ორი ოქროს медаლი მაგრამ აი ბოლომდე ჩვენ თვითონ როდესაც ნახავთ რომ ყველა სპორტსმენი ბოლომდე დაიხარჯება და ბოლომდე მიიღებს იმას რაც შეუძლია და მე კიდევ ვფიქრობ არ ვიცი ჩემნაირი ოპტიმისტი თუ რიმე არის უბრალოდ მე ოპტიმისტი კიდევ იმ ყველაფრიდან გამომდინარე ვარ რომ თუნდაც ამ ბიჭებთან ერთად მიჭიდავია მე თვითონ სპორტსმენობის დროს და ვიცი როგორი შესაძლებლობები აქვს და მაგიტომ ყოველთვის უფრო მეტის მომთხოვნი ვიქნები რომ არ ვიცი რა შედეგი იქნება ჩემთვის დამაკმაყოფილებელი წლის ბოლოს მაგრამ ის რომ ბიჭებს უფრო მეტი შეუძლია და მეტის გაკეთების სურვილი გვექნება ამაში ყოველთვის დარწმუნებული ნებისმიერი შეჯიბრიდან მსოფლიოდან ალბათ თუ კი სამ ფინალზე ზედ მოიგებენ და ხუთი медаლი იქნება უბედნიერეს იქნებით ქვეყნად სმენელი გველოდება გისმენთ გამარჯობა მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, ლაშას მიულოცავ ვერცხლის მედალს, ოქროს ჯილდო რა თქმა უნდა. ლაშა 2013 წლის 31 იანვრიდან დაბადების დღიდან აღარ ყოფილა და სტუდიაში და კიოსავ გამოჩენას, მრავალ წარმატებას უსურვებიდე ჩვენ ოლიმპიურ ჩემპიონს და გამიმეორე ბატონი შოთაჩოჩიშვილის ლეგენდარული შედეგი და მისი ოლიმპიური ბედის ამბავი რო ვიცით, ისევ გაგწკინდება და ტოკიოში ალბათ მესამე медаლს აუცილებლად ჩამოგვიტანს რა. ოლიმპიადის შემდგომ იყო ჩვენი სტუდიის თუ მარი ნუ დამიკარგავთ. კი ბატონო, ეს მაშინაც უსურვე, ესეც მოხდა და გაუმრავლესეს ბატონ შოთას შედეგს და აგერ წნელი ყავს კიდევ ნაკრების ლეგენდარული შედეგის შემქმნელი სოფლიო და ოლიმპიადა ზედიზედ არავის არ არის მოგებული და ჩვენ ბიჭებსაც მძიმე წონებსაც და ყველას ვინც მეტი გამიმეორებს ალბათ ბატონი ირაკლის არ იქნება ნაწყენი პირიქით გაუხარდება და აუნიშნავდი ხა რუსეთის ძველდედა ქალაქში პეტრეს აშენებულ ქალაქში სამი ჰიმნი ზედიზედ მართლა საოცრება იყო და დიდი მადლობა ამისთვის ყველას საკუთრებით გამიხარდა ბექა ვინიაშვილმა რო დაძლია ეს რუბიკონი და დოგან გვაკი დაამარცხა ადრე ნახევარფინალში კარგად გვახსოვს ლიპომ რა გაუკეთა ოლიმპიადას გულისხმობრიოს ორჯერ ჩვენი ვერ ვაზარზე გააფრიალა დოგან გვაკი და მე მგონი უკვე შეიძლება ნელ-ნელა იმის თქმა რომ ვინიაშვილი მოდის ფორმაში და რასაც მისგან ველით და აი ეს ფინალე ბრაკოს გრანდსლემი კარგად გვახსოვს როცა 100 კილოში ის ლიცენზიას მოიპოვებდა რა ძლიერად დაამარცხა ყველა იპონით მოუღო 36-3-ში უნგრელს იგივე ირანელი მაჯმუდი მამადოვი დაამიცა ასე ვთქვათ იპონებით მოუღო დალესა ყველა და მართლა საჯები იქითენ იყუნებოდნენ გვერდითა ემიდანაც კი თათამებიდანაც კი ისეთი სილამაზეა ჩვენა და უსურვებ რომ ეს ერთხელ გამოიმეორებინოს კიდე შემდეგ ევროპაზე და მსოფლიოზე კი ალბათ სწორება იქნება კიდევ შემდგომ ჩასატარებელ ბაქოს ევროპული ოლიმპიადის მსგავსი რომელიც ჩატარდება მე მგონი ვარჩდები რეიკიავიკში ისლანდიაში და იქ რა თქმა უნდა უკვე ევროპული ოლიმპიადის ოქროებსაც უნდა გაუშინოთ ალღო და კბილი ასე ვთქვათ და ბიჭები ჩამოიტანენ ოქროებს ეთვი არ მეპარება იმიტომ რომ ადრე ალთომ ჩამოიტანა ადამმა და ასევე ტატალა მინსკში ჩატარდება მომდევნო კი რა თქმა უნდა დამჭაგრეს კიდეს გვახსოვს ნიფონტოვს საჯის ეჭიდავა ნიფონტოვთან ერთად ავტოს და მაინც ავტომ იძალა აი არო ავტომ მესამე აიღო ნელ-ნელა მე მგონი მოვარცხობში და აღიდგენს თავის ძალებს ნუ ახლა ჩვენი კაპიტანი სას არ გამკვირვებია იმიტომ რომ მან გვახსოვს მოტეხილი თითით აჯობა ისე ძლიერ სპორტსმენს როგორიც არის ფიზიკურად ძლიერი ჰოლანდიელი კორელი მას არ უჭირს ეს იგივე გვახსოვს გუნდურში შამბეროვი როგორი იმპონით დასა ბოლო 27 წამში ადვილად გაუსორდება იგივე არმენტეროსაც და ეჭვიარ მეპარება რომ დრომოვა და
ნიკიფოროვსაც გააფრიალებს. ნიკიფოროვი გვახსოვს ბექამასში გაიდრეში ჩააგდო ოლიმპიადაზე. ოთუშიშვილს რაც შეეხება მძიმეში ძალიან დიდი იმედი მაქვს ევროპა მოიგო, ნუ ახლა ხდება ისე რომ ადამს მოუგო, თუმცა რაჟესტიც გააკეთა, მართლა გუში და ჯიგარში აკოცა და აი ეს ჯიგარი არ მოგვეშალოს ღმერთმა, აიქიდან გამომდინარე რომ კარგად გვახსოვს ეგან როგორ თქვალაშამ. გულშემატკივრობაზე 2014-ში ავტომრო პიეტრი საშინლად დასა იქ როგორ წამოხდა მამუკა გორგოზე მთელი შემადგენლობით რაგბისტები და რა ჯიგრით და გულით ბალეში ყოდნენ. აი ესე გვეულოს ბიჭებოდა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, აი ამ დიდი შეტეკების ლაშა და ყველა იმ ბიჭებს ვინც მან და არ არიან და მართლა სწორება შემდეგი ევროპის და შემდეგი ოლიმპიადების კი ისურვებს წარმატებებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიახ, ახლა შეიძლება ითქვას საკმაოდ ერთგული და ენერგიული ხომაგი არა მარტო ვთქვათ ძიუდოსი, არამედ ქართული სპორტის. კი ბატონო, ისე იყო რომ შეკითხებსაც ამდა თითქოს თვითონაც პასუხობდა კიდევაც ანალიზსაც უკეთებდა. კი ბატონო, არის გათვითცნობიერებული და რა ვიცი, ლაშას შემართება და შრომა ყველამ კარგად იცის და ის რომ არაფერს არ დააკლებს ამისთვის კიდევ ამაში ღმათვარ დარწმუნებული, რითიც თვითონაც გახარებული იქნება იგივე სიტყვი ვაჟა მარგველაშვილზე, რომელიც ძალიან ძლიერი ძიუდოისტია და ძალიან ისეთ სასტიკ ძიუდოს ჭიდაობ თქო მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ხანდახან შეიძლება რომ მოწინააღმდეგე აბუჩათაც კი აიგდოს ესეთი ხდებები შეუძლია შეასრულოს. რა თქმა უნდა, გასახარელი და სასიამოვნოა ბექაღვინიაშვილის ეს გამოსვლა, მაგრამ ერთში აუცილებლად ვარ დარწმუნებული, რომ კიდევ უფრო მეტი უნდა ეშრომოს, კიდევ ყველაფერი უნდა გადადოს ამ სპორტის გულისთვის, სადაც უნდა რომ წარმატებებს მიაღწიოს, რასაც თვითონ ხედავს, რომ შრომის გარეშე არ იქნება და იმ პირველი კიდევ ის რომ ეს ისეთი წონაა, სადაც საკმაოდ დატვირთული არის და ძალიან დიდი კონკურენცია წამოვა ამ წონაში, სადაც გამოდის იგივე უშენგი მარგიანი და ნელა-ნელა ძალებს მოიკრიბავ სამთავრინ ჭრიკიშვილიც, რომელიც ხელის რეაბილიტაციას გადის. ესე რომ ეხა მანდაც საკმაოდ ძლიერი კონკურენცია და ბევრი შრომა იქნება საჭირო. კაპიტანზეც ისაუბრა, რომელიც ძალიან აკადემიურად და ჭკვიანურად ატარებს ყოველთვის შეჯიბრებას, თუ რა თქმა უნდა ფიზიკურად მწყობში არ და რაიმე ტრავმა არ აწუხებს და ყავს კიდე ერთი ჯოკერი გურამ თუშიშვილი, რომელსაც მართლაც ბევრის გაკეთება შეუძლია როგორც ქართული ძიუდოსთვის, ისე მსოფლიო ძიუდოში, სადაც არის ერთ-ერთი ხა ყველაზე მეტად მომართული ყურადღება რინერის და მას ურთაბრძოლასთან დაკავშირებით, სადაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩაგრავენ. თუმცა არა უშავს, კვლავ მსმენელი გველოდება. გისმენთ, გამარჯობა. ჩვენ შეგვიძლია ძალიან მალე ისინი დავჩაგროთ. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ, აღფრთოვანებული ვარ ბატონო ირაკლი, ბატონო ლაშა, ახალ ბატონო მეძანე. აი საოცრება არის რა. დიდი მადლობა. ჯერის რომ ესეთი რაღაცა არ გქონია აქამდე, მასტერსზე ZZ-ზედ თქვათ ესეთი გამოსვლა რო ბრინჯაო ვერცხლი პლუს 3 ოქრო, ნუ არ ქონია და ეს მოხდა ეხა სანქტ-პეტერბურგის მასტერსზე, კაი იყო. თუმცა ხინჯად დამჩა ვთქვათ მარგველაშვილის ნახევარფინალი, ძალიან არ ვიცი ეხა, ნუ მოხდა რა, შეეკრა და ნუ დააგო, მაგრამ სამაგიეროდ აი ბრინჯაოსთვის ბრძოლაში ნუ პულიაევთან როგორც გააკეთა მარგველაშვილმა და რაც გააკეთა და ამით დაიწყო, ისაც დაიწყო, ხო, ამის მერე იყო ლაშას ვერცხლი. მე მაგალითად დღესაც მგონია რომ ეს არ არის ლაშას პიკი ამ წონაში, თუმცა ეხა ძელია რა, ესე უცებ არ იყრება მედლები ხალხო, გახვიდე მოიგო ყველაფერი ყველგან არ არის, მაგრამ იქნება მალე. უბრალოდ მომავლისკენ რო გავიხედოთ, ეხლა იწყება იანვრიდან ტურნირები რაღაცები, ნუ მე ბაქოში მსოფლიო ჩემპიონატი გვიწევს და რა მაინტერესებს ბატონო ირაკლი, აქცენტი რაზე გაკეთდება? აი უფრო ინდივიდუალურ მგონი, იმიტომ რომ გუნდურში მედლის პრეტენზია რამდენად შეიძლება გქონდეს ამ წელში, ნუ 2018-ში მე მგონი მაინც და მაინც დიდი შანსები არ გვექნება და როგორ იქნება ეს ამბავი და კიდე ერთი, აი 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში რა იქნება, იმიტომ რომ გამოჩნდა რომ
აშკარად გვიჭირს უკვე ამ წონაში რა და როგორ იქნება ეხა 28 დეკემბერს არის ხო ჩემპიონატი? დიახ, 27 28 დეკემბერს. იმედია რომ გამოიკვეთება რაღაცა ახალი ლიდერი, იმიტომ რომ ზებედას მე ძალიან იმას დიდპატივს ავცემ, მაგრამ რაღაც ალბათ ამ ფიზიკური კონდიცია არ არის ისე როგორც უნდა იყოს, თუ რა რაღაცა ვერ გაიხსნა რა. რამდენიმე ტურნირი იყო სადაც დიდ პერსპექტივაში ველოდებოდით და ნუ არ მოხდა, მაგრამ რაღაცა იქნება, კარგად იქნება ყველაფერი. შედეგი ეს მასტერზე ეს შედეგი რო არ ყოფილიყო, ხო ჩვენ შეიძლება გვეფიქრა რომ აი მთლიანი ეს 2017 წლის სეზონი ვთქვათ მაინც ნუ ნორმალური სეზონი იყო ესე ვთქვათ, მაგრამ აი ამ სამმა უკრომ სეზონი დახატა, იმიტომ რომ რაღაც უკმაყოფილების გრძნობა ვთქვათ იგივე მსოფლიო ჩემპიონატიდან გამომდინარე მქონდა რატომღაც, მაგრამ აი გილოცავს უ ყველას ჩვენ ვართ თქვენი გულშემატკივრები, არა ვართ ჩასაფრებული ხალხი და გაგვეხარდება რაც მეც მოიგებთ და ერთ რაღაცასაც გეტყვით რომ მე როცა წარუმატებლობები გვექნება ვიქნები თქვენს გვერდით და არა ისე რომ აუ წავაგეთ და ეხლა თავზენაც არის და არ იყრება ხალხო მედლები რამდენმა აიღო მედალი ვნახოთ ვინ აიღო ვნახოთ და ეხლა ის რომ ქალებში საერთოდ წარმომადგენელი არ ყავდა და კაცები ყავდა სულ ყველა და 6 ზონაში 5 მედალი ავიღე და პლუს ამას ამაღებული მედლებით გავედით საერთო ჩათვლაში მეორეზე ეს ამ რესურსით არის მაქსიმუმი ხალხო მეტი ფიზიკურად არ შეიძლება რა მაგრები ხართ. ძალიან მაგრები არიან, კი ბატონო, ძალიან მაგრები და ნამდვილად სასიამოვნოა ნოირაკლი რომ ყოველთვის ციუდოს ყავს რაღაც განსაკუთრებული გემოვნების მქონე გულშემატკივარი, რომელიც რა თქმა უნდა წაგებასაც აი აბსოლუტურად ობიექტურად აღიქვავს და აქვს ეს განცდა რომ თქვენთან ერთად იფიქროს რა უნდა შეიცვალოს. რა შეიძლება გუნდის მომზადებას, რა თქმა უნდა ინდივიდუალური იქნება და ყველა გუნდის წევრზე და ყველა ჯგუფზე და გეგმილი არის მკვემანდელი ნაწილი და ყველა ვიცით ვინ როგორი მიმართულებით უნდა მოემზადოთ. ის პატარა ის მომენტი რომ გუნდურ ჩათვლაში შეიძლება ისე წარმატებულები ვერ ვიყოთ 2018 წელს, ეს მაინც ჩვენთვის არაფერს არ შეცვლის რა თქმა უნდა და ვიბრძოლებთ ისე გოგონებთან ერთად იმ საერთო კონდით რომ წარმატებას მივაღწიოთ, თუმცა ჯერ შევესწრებით რომ ინდივიდუალურ გამოსვლაში დავტოვოთ გულშემატკივარი კმაყოფილი და შემდეგ უკვე გადავერთებით რა თქმა უნდა გუნდურ ჩემპიონატზე. 81 კილოზე გკითხათ მსმენელმა. რა შეეხება 81 კილოგრამს? იგივე ზებედა რეხვიაშვილზე ვიტყოდი რომ თუნდაც ზებედა საიდანაც მომდის იმ დიდი ტრამვების შემდეგ რაც მან გადაიტანა და ის წელი თუნდაც შარშან ამ დროს ამ მდგომარეობაშიაც იყო და როგორათაც ახლა არის, მე ვფიქრობ რომ მას ნამდვილად შეუძლია მედლების აღება იგივე ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე და ამისთვის ჩვენ ძალიან ბევრს ვიშრომებთ. წინა გვაქვს კიდევ საქართველოს ჩემპიონატი, სადაც ბევრი პერსპექტიული და გამოცდილი სპორტსმენიც მიიღებს მონაწილეობას 81 კილოგრამში და იმ კონკურენციაში და იმ ერთმანეთთან ჭიდილში მე ვფიქრობ რომ ღირსეული კანდიდატი გვეყოლება ნაკრებში აუცილებლად უკვე ოფიციალურ შეჯიბრებას. ლაშა, რა სიტყვით თქვენ, აი რამდენად მისაღებია შერეული გუნდის პრინციპი? როდესაც ყველაფერი აი ფაქტურად ერთმანეთზეა დამოკიდებული. ცოტა რთულია ეს ყველაფერი. ჩვენ მიჩოულები ვიყავით. სულ ასე თქვა წარმატებას უმეტესად ჩემპიონები ხდებოდით. ყოველ შემთხვევაში მედლის გარეშე არ რჩებოდით. ან ყველაფერს მიჩოულები ვიყავით. წელს რომ მოხდა ისე რომ ვერ ავიღეთ მსოფლიო ჩემპიონატზე მედალი, არ ყავს ამ ეტაპზე ისეთი დონის სპორტსმენები. სულ ახალი დაწყებულია ჩვენს ქვეყანაში გოგონათა გუნდის ასე ვთქვათ აღმასვლა. რთულია, როდესაც გამოდიხარ და გიწევს ბრძოლა იმაზე, არამედ თუ მოიგო, არამედ მალე მოიგო და სუფთა გამარჯვებით მოიგო. ეს დავალებებიც იქნება. ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ როდესაც არიან თანაბარი სპორტსმენები იქ ძალიან ცდილობრო, ძალიან ელემენტარული, თუნდაც ასე ვთქვათ შიდოთი აჯობო, მაგრამ ვფიქრობ სამომავლოდ გამოჩდება იმედი იმის რომ ისევ დავბრუნდებით, კვლავ ვიზეიმებთ
ჩემპიონობას, ჯერ ასაკით ძალიან პატარებიც არიან. თუმცა საკმაოდ ნიჭიერებიც კი შეუძლიათ, კი ბატონო. ნიჭიერები შეუძლიათ რომ დიდებში ასე ვთქვათ აჩვენონ შედეგი, მინდა წარმატებები უსურვო. ნახოთ. რა სიტყვით გამადნო რა შერეული გუნდის პრინციპი და რატომ იყო იგივე საერთაშორისო ფედერაციამ ამის გავსი გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ? Ну, ам შემთხვევაში ხა ორი ფაქტორი შეიძლება იყოს და ჩვენ შეიძლება ხა უფრო იმას კეთკენ ვიფიქროთ, რომ მოწყინდათ ჩვენი ამდენი წარმატება და რაღაც მოგვიფიქრეს ისე რა ელემენტებიც თუნდაც ელემენტზე უნდა შემოიტანეს, რაც თითქოს ჩვენ ჭიდაობა სტილობენ, რომ ცოტათი დააკნენ, რომ ცოტათი შეგვზღუდონ, რაღაც ელემენტები შეგვიმცირონ, რომ თქვათ არ იყო მაინც და მაინც ასეულო და უკვე ძალიან დიდი ხანია, რომ რამდენი წელიწადია, სადაც მარტო საქართველო ხდება უკვე ევროპის ჩემპიონი და ან რუსეთი იყავს ფინალში მოწინააღმდეგე, ეხლა უფრო გაიშლება. თუმცა ახლა უფრო იშლება ჩვენი შრომის არეალს და ჩვენ უფრო მეტი შრომა იქნება საჭირო, რომ ეს გოგონათა ძიუდოც წამოიწიოს წინ. ჩვენ ნახეთ ჭაბუკთა ასაკში როგორ კარგად იასპარეზეს და როგორი პოტენციალი აქვს და მე ვფიქრობ, რომ აი 2020-ისთვის უკვე შეიძლება უფრო მეტად სერიოზულ შედეგებზე ვიფიქროთ. კითხები უკვე ჩვენს ვებგვერდზეც არის, ლაშას ეკითხება ჩვენი მსმენელი. პირველ რიგში უდიდეს პატივისცემას და სიყვარულს გადმოგცემთ. საინტერესო იქნებოდა ლაშას აზრი, რამ განაპირობა 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში იაპონელების ასეთი აღზევება მსოფლიოს 6 ჩემპიონი რომ ყავთო და ბატონო ირაკლი, თქვენი აზრი აინტერესებს ახალ წესებთან დაკავშირებით, არეჩვენება რომ ეს წესები სწორედ იაპონელებისთვის არის მორგებულიო? წესებ ზეზონზე ხანაც თქვით რომ შეიძლება დაგჩეს ადამიანს ისეთ შეგნება რომ რაღაც მომენტებში ჩვენ ცდილობენ რომ ჩვენ შევსხდონ და იგივე კავკასიელები, თუმცა სადაც იყო ბევრი მომენტი, სადაც იყო თუნდაც მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც საერთოდ უმედლოდ დარჩნენ იაპონელები ჩემპიონი არ გაუხდათ ისე დაასრულეს და რა ვიცი, ამ ყველაფრიდან გამომდინარე შეიძლებოდა რომ მერე შემდეგ მიიღეს ისეთი ელემენტები, სადაც უფრო გაუთანაბრეს ჩვენი ძალები მათ შესაძლებლობებს. ნახოთ, ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ რომ ყველა გადადგმულების ფეხი აუდგათ, არ ჩამოურჩეთ და ეს ჩვენი ნიჭიერებაც კიდე მაგიტო განაპირობებს ამ ყველაფერს და აუყვებით რა ყველანაირად არ მაკუთხით. მე ვფიქრობ, რომ ბევრს მაინც უფრო შედეგებს მაინც არ დაახანებს რა რა წესებიც არ უნდა მიიღო. კი ბატონო, ლაშა ბძანეთ, აი იაპონელების აღზევებ. იაპონელს რაც შეეხება, მოგეხსენებათ ძიუდო იაპონიიდან მოდის. ძიუდო ძალიან დიდი რაოდენობით და მასობრივად ბევრი სპორტსმენი ვარჯიშობს იაპონიაში ჩვენს ქვეყანასთან შედარებით. ჩვენ ხშირად გავდივართ შეკრებებს იქ. თითქმის ყველა შრომის მოყვარეა. ყველა მაქსიმალურად შეიძლება იქიდან ძალიან ბევრი სპორტსმენმა დარბაზიდან ვერ გამოაღწიოს. ეს შეიძლება თვითონაც ის რომ ვერ გამოაღწიოს, მაგრამ ძალიან ბევრს ვარჯიშობს რომ მაინც მიაღწიოს წარმატებას. ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარეც არის რომ ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ ადამიანების უმეტესობა არის საშუალო შემთხვევა, ყველაზე ბევრი ხალხი არის ხოლმე მაგალითად 73 კილოში, იქაც მასობრივად როდესაც ჩავდივართ კლუბში და გავდივართ შეკრებას, ყველაზე ბევრი სპორტსმენი არის საშუალო ზონის. ამ ყველაფრიდან არის ჩემი აზრით ეს გამოწვეული, იმიტომ რომ იქ მასიურად ძალიან ბევრი სპორტსმენია და არჩევანიც მეტი. ივანო, ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი კითხვა, გამოვლენ თუ არა საქართველოს ჩემპიონატზე წონის ლიდერებიო გეკითხება ჩვენი მსმენელი. საქართველოს ჩემპიონატზე ჩვენი წონის ლიდერებიც რა თქმა უნდა მიიღებენ მონაწილეობას, თუმცა მე ვფიქრობ, რომ კიდევ მაინც ნელებმა ერთად
გავიარეთ კიდევ შევაჯამეთ გასული წელი და როდესაც მომავალ წელზე დავიწყეთ ფიქრი, არის რამოდენიმე სპორტსმენი, ვისთვისაც მე ფიქრობ, რომ უკვე შეიძლება და ზედმეტი ყოფილიყო უკვე ეს წონის დაკლება და რამოდენიმე სპორტსმენზე შეიძლება დაუშვათ ეს გამონაკლისი მათი მომზადების გრაფიკიდან გამომდინარე და იმ დაგეგმილი შეჯიბრებებიდან გამომდინარე, რაც უკვე მომავალ წელს ელოდება ქართული შეფეთქებით ქართულ სპორტსმენს. კიდევ ერთი კითხვა ავთანდილ ჯრიკიშვილთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რა უნდა შეიცვალოს, რომ ის ისე ვის ავთო გახდეს? პირველ რიგში ავთოს რეაბილიტაცია კარგად უნდა წარიმართოს, მწყობში უნდა ჩადგეს ბოლომდე, რომ ვარჯიში განაახლოს სულფასანად და ამის შემდეგ უკვე თვითონ საკმაოდ მოტივირებული და ჟინიანად არის ამ საქმეს მიმართ განწყობილი და მე ვფიქრობ, რომ სულ ცოტა ხანში უკვე ნახავენ ნამდვილად ავთანდილ ჯრიკიშვილს, რომელიც ჩაებმება იმ ძალიან დიდ კონკურენციაში, რაც იქნება 90 კილოგრამში დღესდღეობით. ანუ მაშინ, როდესაც თქვენ გამოდიოდით, რა თქმა უნდა იყო კონკურენცია, მაგრამ ლაშან ბრძანა დღეს ეს კონკურენცია შეიძლება ითქვას უკვე გასამაგდა, არავადნაირაკლი? სპორტული, რა თქმა უნდა, იზრდება სპორტსმენების პოტენციალიც, ნელა-ნელა ვცდილობთ, რომ გაიზარდოს ჯერში და კონკურენცია იყოს ძალიან დიდი და მე უკვე მასობრიობაც იზრდება ციუდოსი საერთოდ სოფლიოში, უკვე ძალიან ბევრი ქვეყანა იღებს მონაწილეობას და უკვე ისეთი ქვეყნებიდან წარმოჩინდებიან ძლიერი სპორტსმენები, რასაც რამოდენიმე ხნის წინ ნამდვილად ვერ წარმოიდგენდი და არ მოიაზრებოდნენ და თუნდაც მედლებიც არ ქონათ აღებული. ამიტომ არ უნდა მოვადუნოთ ჩვენ არც ეთ ვარიანტში ყურადღება და არც მოვადუნებთ, რომ ბევრი ვიშრომოთ და სულ მოწინავე პოზიციაზე ვიყოთ ამ კუთხით. დებილაშა, როდესაც თქვენ მათ უკვე პროფესიული თვალით აკვირდებით, არის ის თაობა, ვისაც შეუძლია, რომ წლების შემდეგ თქვენთან ერთად, დღეს უკვე თქვენთან ერთად და წლების შემდეგ აი თქვენი ღირსეული შემცვლელი იყოს? ჩვენ როდესაც გვიწევს საქართველოში, ასე ვთქვათ, შეგრევების გავლა ცივილის აკადემიაში, ვფიქრობ, რომ არის კარგი ახალი თაობა, არის ჯანსაღი კონკურენცია, ეს თუნდაც რო ავიღოთ ჭაბუკების შედეგიდან, ავიღოთ ახალგაზრდების ევროპა და მსოფლიო ჩემპიონატებიდან, ვფიქრობ, რომ სულ მალე ისინი კონკურენციასაც გაგვიწევენ, ჩაერთობიან ჩვენთან ერთად ტურნირებზე. ფაქტიურად, როდესაც ახალგაზრდებს რჩები, უკვე იმ დონეზეა სპორტსმენი, რომ თავისუფლად შეუძლია დიდების შეჯიბრებებზე აჩვენოს უმაღლეს შედეგი. არის უკვე 20-21 წლის და ისეთი ასაკია, რომ უფრო მეტი ესე რომ ვთქვათ, ახალი სისხლი, მეტი მოტივაცია აქვს, მეტი სურვილი აქვს ის, რომ გახდეს და წარმოაჩინოს თავი ევროპის ჩემპიონობისთვის. ნაირეკლი, რა სიტყვით თქვენ შიდა რესურსზე? მე ვიტყოდი, რომ რაც წელს ნახე, საკმაოდ კარგი თაობა მოდის და კიდევ ამ ყველაფერს ახლა ხელი შეუწყო ჩვენმა პრეზიდენტმა და კიდევ უფრო მეტ შრომას დებენ იმ ჭაბუკებში და ახალგაზრდებში, რაც უკვე ამათი უკან იქნებიან და ანუ ის, რომ ქართულ ძიუდოს წყვეტა არ ეკნეს და კრიზისში არ აღმოჩნდეს, ამიტომ ძალიან ბევრს ვიშრომებთ, რა თქმა უნდა. საკმაოდ კარგი ბიჭები არიან, კარგად ინტენსიურად ვაკვირდები, უკვე შექმნილია ალტერნატიული ნაკრები ჭაბუკების და ახალგაზრდების ერთად გაერთიანებული, სადაც მაქსიმალურად ეცდებიან, რომ მოამზადონ, იყვნენ მუდმივად ტონოსში, რათა შეეცადონ, რომ გაუწიონ კონკურენცია ბიჭებს და ის, რომ როდესაც ეს ტიტულოვანი სპორტსმენები უკვე გავლენ ასპარეზიდან და
უნდა მოდიოდეს მომავალთაობა, მე ვფიქრობ, რომ უკვე ღირსეულად შემოვლენ ისინიც ნაკრებში. Да, ეს საჭის ფაქტორიც ალბათ რაღაც ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა ძიუდომ გადალახა, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც საკმაოდ მტკივნეულად აღვქვავდით ამ დამოკიდ. დღესაც არის, მაგრამ ესე მტკივნეულად უკვე აღარა რა. არის ხანდახან ისეთი ხარვეზები, სადაც მართლაც გულდასაწყვეტი იქნება, იმიტომ რომ არ შემიძლია ახლა არ გავიხსენო მეოთხე ფინალური შეხვედრა ლაშასი იაპონელთან, სადაც თანაბარ თუ ისეთ ბრძოლაში თითქოს ვინ უშვებდა შეცდომას, აი ზუსტად იმას გამოვლენა, რომ გაგიჭირდება ადამიანს და ძალიან გადაიხრები მეორე სპორტსმენისკენ, ეს უკვე გულდასაწყვეტია და ვერ გებულობთ უბრალოდ ამ შემთხვევაში, რატო უნდა ხდებოდეს ესე, როდესაც ხდება ორი ესეთი დონის სპორტსმენი, არის ესეთი შეხვედრა, მოსულია გულშემატკივარი, უყურებს და უნდა დაინახოს, გამოვლინდეს ვინ უფრო ძლიერია და ამ დროს საჯის არასწორი მოქმედება, მე ვფიქრობ, უკვე დამღუპელია იმ სპორტისტვის, იმ კონკრეტული შეხვედრისთვის, სადაც შეიძლება არ მივიღოთ ის შედეგი, რეალური შედეგი, რაც შეიძლება დაიდოს. და ну, ეხა ზუსტად იმასაც ვერ ვიტყვით, რომ შეიძლება რომ ის გამიზნულად ხდებოდეს, მაგრამ ის საჯის ადამიანია და შეიძლება შეცდომა მოუვიდეს, თუმცა არსებობს შემდეგ უკვე განმეორებითი ჩვენება, არსებობს სადაც უკვე კომისრებს უშუალოდ შეუძლია დააკვირდნენ და მიიღონ გადაწყვეტილება. თუნდაც ამ შეჯიბზე ვიტყოდი ახლა თუშიშვილის და კუბელის შეხვედრაზე, სადაც შესრულებული გდება იყო ჩვენი ქართველის და დაუწერეს პირიქით კუბელ სპორტსმენს. აი რო ყოფილიყო მან დარჩენილი, თუნდაც თქვა თავიღოთ 10 წამი, რასაც მე ვაპროტესტებდი, რომ ვაზარი არ იყო იმის და იყო ჩვენი, და რო ყოფილიყო თუნდაც 10 წამი დარჩენილი, ის შეხვედრა დამთავრდებოდა, იმიტომ რომ საკმაოდ ხნის შემდეგ მოხსნეს ის ვაზარი, დამთავრდებოდა, გამოვიდნენ და ეს შეჯიბრი დარჩებოდა საჯის შეცდომად და არა იმ სპორტსმენის კონკრეტულ მიღწევად. ამ შემთხვევაში ხა როგორია ჩემი მხრიდან ეს გაჩერება ძნელი იყო და მაგიტომაც გავუნაძევს და აღარ მომიწია კონსულტანტად დავჯდომოდი სპორტსმენებს და არის ხდება ეგეთი მომენტები, თუმცა ჩვენ კიდევ ვიტყოდი, რომ თუ კიდევ სწორად და კარგად მიყავს შეხვედრა და კარგად ახარ მომზადებული, ნაკლები შანსი რჩება ამ მომენტში, სადაც რომ სიმულაცია გაუწიოს და ზემოქმედება მოახდინოს შენზე. ამიტომ ჩვენ აქ რა თქმა უნდა ყველა ფაქტორს უყურებთ, მაგრამ კიდევ პირველ რიგში იმასაც, რომ ჩვენ შეხვდეთ იქ მომზადებული ისე, რომ არ შეძლონ ჩვენზე ზემოქმედება. თითოეულ ჩვენგანს ძალიან ბევრჯერ აქვს ის შეხვედრა ლაშანა ნახი და თქვენ ალბათ გაასმაგებით უფრო მეტად, რომელზეც ბატონი ირაკლის აუბრობს. აი დღეს როგორ თვლით, რა იყო იქ ლაშაშავდა თუ აშულის თქვათ, აი ეს წამიერი შეცდომა თუ არ იყო იქ შეცდომა თქვენი მხრიდან? სოფლიო ჩემპიონი, კი, სოფლიო ჩემპიონი იაპონელთან, კი. შეცდომას რაც შეეხება, ვერჯერ ნახე შეხვედრა და უშუალოდ არ მინდა და ყოველთვის ვერიდები, თუნდაც და არ მომწონს, როდესაც სპორტსმენი აბრალებს ან საერთს ან სხვა რამე გარკვეულ მიზეს, რომ ამის გამო ვერ მივახცე მე წარმატებას, ყოველთვის და ყოველთვის მე ვეძებ საკუთარ თავში იმ შეცდომას, თუ რომელი შეცდომად მე დავუშვი იმ ჩემპიონატზე, რათა შემდეგში აღარ გავიმეორო, გამოვასწორო და უკეთეს შედეგი ვაჩვენო. მაგრამ რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატზე, ვფიქრობ, რომ არასამართლიანი იყო ის შედო, რომელიც მომცეს. მაგრამ უფრო თავშევიკავდი ამისგან, მე ვარ სპორტსმენი, მე მეველება მხოლოდ შევიდე, ჩემი შეცდომები დავინახო, მაქსიმალური ვაჩვენო. არ არის ის ჩემი საქმე, რომ ასეთ ზედმეტად ვარჩიო საჯების ასეთ ნაბიჯი, რომელიც იმ მომენტში მოიტანა ჩემი წარუმატებლობა. კი ბატონო, და მოვა შემდეგი შეჯიბრი და გაასმაგებულად დაუმტკიცებთ, რომ ეს იყო შემთხვევითობა, შეცდომა და სწორედ აი ამ ღირსეული გამარჯვებით იბრძოლებთ კიდევ ძალიან ბევრჯერ. მე დარწმუნებული ვარ, სრულდება ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა და მე მინდა ერთგვარად 2018 წლის გეგმებსაც თქვათ, ბატონო ირაკლი. როგორც უკვე ახსენეთ, უკვე გაწერილი არის გეგმა, რა გეგმითაც ჩვენ მომზადებით.
აი მე ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატისთვის რაც წინ გველოდება და უკვე ვიცით რომ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ჩინეთის გრანდ პრიდან უკვე იწყება ოლიმპიური ლიცენზიებით რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და პირდებით ქართულ შემოთქვას რომ ბოლომდე მობილიზებულები ვიქნებით ყველაფერს მაქსიმალურად გავაკეთებთ და შეგეცდებით რომ გავხარეთ ქართულ შემოთქვას. გარდამტეხი წელი იქნება იგივე ოლიმპიადის სამზადისისთვის, იმიტომ რომ სწორედ მომავალი წლიდან დაიწყება, ასე ვთქვათ, ამ სარეიტინგო ქულების ათვლაც და ერთგვარი ვთქვათ აი შეფასებებით საოლიმპიადო მარათონის. კი ბატონო, თუ ეს კიდევ ეს ერთი წელიწადი შეიძლება იყოს კიდევ იმის რომ თუ რაიმე ხარვეზი დაგრჩება, კიდევ რომ მაქსიმალურად აღმოფხვრათ, მაქსიმალურად გამოვასწოროთ და იმ ოლიმპიურ წელს შეხვდეთ ბოლომდე მომზადებულები, რათაც მართლაც ძნელი იქნება იქ გამოსვლა. და ბევრი შრომა იქნება იმისათვის საჭირო, რათა მივახციოთ დასახულ მიზნებს, რაც ჩვენ სპორტსმენებს აქვს დასახული და მცნებებს. დღეს არის რესურსი, რომ საქართველოს მომავალ ოლიმპიურ თამაშებზე სრული გუნდით იყოს წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, მაგის პოტენციალი ნამდვილად არის. პირველ რიგში პირველი მიზანი ეს იქნება, რომ ყველა ზონაში ლიცენზია გქონდეს და ამის მიღწევა მე ვფიქრობ, რომ არ გაგვიჭირდება. და შემდეგ უკვე ვფიქრებ მედლებზეც. რა თქმა უნდა და მოდით დაეთლაშა თქვენი გეგმები 2018 წელი როგორი უნდა იყოს თქვენთვის. მე ვფიქრობ რომ კი მაქვს და მივახციე ხელს ოლიმპიურ თამაშებზე დიდ შედეგებს, მაგრამ ამით ჩემს კარიერაში თავისუფლებას არ ვაძლევ იმას რომ მე თითქოს უკვე ა ყველაფერი განაღდებული მაქვს და ასე ვთქვათ ოლიმპიურ თამაშებისთვის უკონკურენციო მეტყველ ესე არ ფიქრობ, არ მიყვარს, როდესაც მოვლენებს წინ ვასწრებ, ყოველთვის მიჩვენია და უფრო მეტად მომზადებული ვარ. დავიწყებ საქართველოს ჩემპიონატით, მიიღებ საქართველოს ჩემპიონატზე მონაწილეობას, მიიღებ ისე რომ არა როგორც ოლიმპიური ჩემპიონი, მიიღებ ისე როგორც დამწყები, არანაირი შედეგი შედეგის გარეშე, მინდა რომ ახლიდან მივახცი ამ ყველაფერს, ჯერ მოხვდე ოლიმპიურ თამაშებზე, ჯერ არის ჩემი ოცნება ეს ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე მოხვდე, შემდეგ როდესაც იქ მოხვდები, გამიჩნდება ის რომ მივახცი წარმატებას, მანამდე არის მსოფლიოს ჩემპიონატი, სადაც ყველანაირად ვეცდები რომ მივახცი აქაც წარმატებას. ასე გავახსენე. გულწრფელად მეკარეთ, არ არის დაიწყება თუნდაც ერთი დღით იმ ფაქტის, რომ ხართ ოლიმპიური ჩემპიონი, ძნელი? ძნელი. იმიტომ რომ ყველა გაფასებთ როგორც ჩემპიონს. კი, ეს რთულია საკუთარ თავში. იპო ის ასე თქვა ის მომენტი, რომ უთხრა შენ თავს, რომ შენ არ ხარ, არ მიგიხსევი ამ ყველაფრისთვის, ხარ ჩვეულებრივი, რომელიც ახლა იწყებ კარიერას და წინ გელოდება უამრავი გამოცდა. ეს გამოცდა აისახება იმ შეჯიბრებებზე, რომელზეც მიიღებ მონაწილეობას. რთულია, მაგრამ უფრო დიდი შედეგი მოაქვს ამ ყველაფერს, როდესაც საქმე ასე უთხები და არა ისე რომ მე ყველაფერს მივახციე, მე მაინც ასე ვთქვათ იქ მოხვდები და ეს ყველაფერი მოვა ესე ადვილად. ყოველთვის უნდა შეხედო ცოტა რთულად და შეხედო იმით მთელი მონდომებით რომ მიახციო წარმატებას. მე ესე ვფიქრობ ყოველთვის. უსმინეთ მოზარდებო და გაითავისეთ ეს სიტყვები ლაშაშავდა თუაშვილს, ეკუთვნის ადამიანს რომელმაც შეიძლება ითქვას ფაქტობრივად ყველაფერი მოიგო, რისი მოგებაც კი შეიძლებოდა და ყოველთვის აი ამ შემართებით იბრძოლეთ ტატამზეც ხალიჩაზეც ცხოვრებაში და აუცილებლად იქნებით ჩემპიონები. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად და მე მინდა სულ რამდენიმე დღის წინ ერთხელ გადახვევაც გავაკეთო სოციალურ ქსელში ანდრია შავდა თუაშვილის პირველი ფოტო გაჩნდა კიმანოთი და მე მჯერა რომ მამას და ბიძას ნამდვილად აჯობებს, როდესაც დიდი გაიზრდება, ის ჯერ პატარაა, მაგრამ უკვე დიდი კაცია და ბრძოლობს და პირველი ვერცხლის медаლიც აქვს, ასე ვთქვათ, ასე რომ ვულოცავ ანდრიას და მე მჯერა რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მამას და ბიძას ნამდვილად აჯობებს. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად, ირაკლი ცირაკიძე და ლაშა შავდათოაშვილი იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები, მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები.
ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.